სახელმწიფო მიცეს დახმარება იმის რომ გაძლონ ოჯახებმა აწარმოონ თავისისა და მე კიდე იმის რეალიზაცია მოახდინონ. უნდა იყოს ჩასაბარებელი პუნქტები ვთქვათ სხვადასხვა ადგილას რომ მიუწვდე. მე ეს ჩვენ ახლა რაღაც ვაკეთებთ ხოლმე ასე რომ ხან ეკით მიყავს ვთქვათ ეს რაღაც პროგრამებია თუ რა ვიცი. შეიძლება რომ მუნიციპალიტეტმა ტრანსპორტი გამოუყოს მიატანინოს იქამდე და ამით ალბათ წავა წინ საქმე. გაკეთებულ რაღაცას ვითომ სამუშაოებს, რომელიც უშუალო ეფექტს ვერ ახდენს ადამიანების დასაქმებას, ადამიანების ადგილობრივ დაკავებაზე. ჩვენ რამდენი ბაღიც თუ გზაც არ უნდა დავაგოთ, თუ ადამიანებს თავისი პირადი შემოსავლის წყარო არ გაუჩნდათ, ხარაგაულიდან აუცილებლად იქნება მიგრაცია. ბიზნესის კუთხით არის ძალიან ბევრი სამუშაო, სოფლის მეურნეობის კუთხით არის ძალიან ბევრი სამუშაო, იმიტომ რომ ახალგაზრდები ძალიან ბევრ რაიონებში ხდება, რომ ახალგაზრდები ინტერესდებიან ვენახით, აი მცირე სასტუმროებით, საოჯახო სასტუმროებით. ალბათ ამ კუთხით არის სამუშაო, რომ მუნიციპალურ დონეზე შეიქმნას პროგრამები, რომელ პროგრამებითაც ალბათ მიეცემა საშუალება თანადაფინანსების კუთხით მუნიციპალიტეტმა გაწიოს ესეთ პროექტები დააფინანსოს. ამაში ვხედავ ალბათ გამოსავალს, რომ მიგრაცია შეჩერდეს. უფრო ისეთი არეალია მოსაძებნი, სადაც თვითდამკვიდრებისთვის იბრძოლებენ, სადაც მეტი შემოსავლიანი სამსახურებისთვის იბრძოლებენ, თუმცა ხარაგაულში და ახალგაზრდებს მაქსიმალური ხელშეწყობა აქვთ და ექნებათ, რათა მათ მოახერხონ საჯარო სამსახურებში შემოსვლა და თავიანთი პრაქტიკული შესაძლებლობები გაიძლიერონ, რომ სამომავლოდ ხარაგაულის ბედი გადაიბარონ. უფრო მეტიც, სახელმწიფო პროგრამებით, საიდანაც შესაძლებელი არის სხვადასხვა ინიციატივები დაფინანსდეს, მათ შორის ახალგაზრდებიც სარგებლობენ და შეუძლიათ მათ რომ განავითარონ ადგილზე იმ პოტენციალის შესაბამისი სხვადასხვა მიმართულების ბიზნეს სექტორები, რომლებიც მათ ეკონომიურად გააძლიერებს.